ადიქცია ფსიქიატრიული თვალსაზრისით. ფსიქიატრიული თვალსაზრისით წამლებისადმი ადიქციას ახასიათებს როგორც კონტროლის იმპულსური დარღვევები, ასევე კომპულსიური დარღვევები. კონტროლის იმპულსური დარღვევებისათვის დამახასიათებელი არის დაძაბულობისა და ერაუზალის მზარდის შეგრძნება, გარკვეული იმპულსური აქტის შესრულების წინ. სიამოვნება, დაჯილდოება ან აქტის შესრულების დროს დაკმაყოფილება, რომლის დროსაც შესაძლოა ან გამოვლინდეს, ან არ გამოვლინდეს სინანული თვითგვემა ან დანაშაულის შეგრძნება. ამის საპირისპიროდ კომპულსიური დარღვევებისათვის დამახასიათებელი არის შფოთვა და სტრესი, განმეორებითი კომპულსიური ქცევის შესრულების წინ. და სტრესის მოხსნა კომპულსიური აქტის ქცევის შესრულების შედეგად, როდესაც პიროვნების იმპულსურობის იმპულსური დარღვევა გარდაიქმნება კომპულსიურ დარღვევად, ხდება დადებითი განმამტკიცებლით განპირობებული მოტივაციური ქცევის გარდაქმნა უარყოფითი განმამტკიცებლით განპირობებულ მოტივაციურ ქცევად. კონტროლის იმპულსური, ამ დიაგრამაზე არის ნაჩვენები კონტროლის იმპულსური და კომპულსური დარღვევების ციკლების სტადიები. ზემოთ არის იმპულსური დარღვევების ნაჩვენები, ქვემოთ კონტროლის კომპულსიური დარღვევები. კონტროლის იმპულსური დარღვევებისათვის დამახასიათებელი არის დაძაბულობისა და ერაუზალის მატება, იმპულსური მოქმედება, იმპულსური ქმედების შესრულების შედეგად სიამოვნება, სიამოვნების შეგრძნება, შემსუბუქება, დაკმაყოფილება, შემდგომ მას მოყვება შესაძლოა განვითარდეს, შეიძლება განიცადოს ადამიანმა წუხილი, დანაშაული შეგრძნება, თვითქვემა, შესაძლოა არც გამოვლინდეს მსგავსი ემოციები და შემდგომ კვლავ დაძაბულობა და ერაუზალი. ხოლო კონტროლის კომპულსიური დარღვევის შემთხვევაში კი ხდება შფოთვა და სტრესი, რაც განაპირობებს ქცევის განმეორებას, შფოთვისა და სტრესის შემსუბუქება, შფოთვისა და სტრესის შემსუბუქება, აკვიატება და აკვიატებას კვლავ შფოთვა და სტრესი მოსდევს. და განსათვალისწინებელი არის, რომ პოზიტიური განმამტკიცებლები, ანუ დადებითი განმამტკიცებლები უკავშირდება კონტროლის იმპულსურ დარღვევებს, ხოლო უარყოფითი განმამტკიცებლები კი უკავშირდება კონტროლის კომპულსიურ დარღვევებს. წამლებისადმი ადიქცია განიხილება როგორც დარღვევა, რომლის დროსაც იმპულსურობის დარღვევა გარდაქმნა ხდება კომპულსიურობად. ადიქციის ციკლის სახით, რომელიც შედგება სამი სტადიისაგან, ეს არის გატაცება მოლოდინი, თრობა, ინტოქსიკაცია, აღკვეთა, უარყოფითი გავლენა. სხვადასხვა თეორიული თვალსაზრისი არსებობს დაწყებული ექსპერიმენტული ფსიქოლოგიით, სოციალური ფსიქოლოგიითა და ნეირობიოლოგიით დამთავრებული, რომლებიც ფოკუსირდება ამ სამ სტადიაზე და რომლებიც ერთმანეთს ავსებს, ხდება უფრო სრულყოფილი და საბოლოო ჯამში მიყვარდ ამ პათოლოგიურ მდგომარეობამდე, რომელსაც უწოდებენ ადიქციას. ამ დიაგრამაზე არის აღწერილი სპირალისებური დაუძლურება და ადიქციის ციკლი არის განხილული 4 კონცეპტუალური თვალსაზრისით. ეს არის სოციალ-ფსიქოლოგიური, ფსიქიატრიული, დისადაპტაციური თვალსაზრისი და ნეირობიოლოგიური თვალსაზრისით. გასათვალისწინებელია ის ფაქტი, რომ ადიქციის ციკლი განიხილება როგორც სპირალი, რომელიც თანდათან მატულობს თავის ამპლიტუდაში იმის დამიხედვით, თუ როგორ წამლის გამოყენების გამოცდილების ზრდასთან ერთად. ყველგან არის იგივე ძირითადი კომპონენტები: გატაცება მოლოდინი, თრობა, ინტოქსიკაცია. აღკვეთა, უარყოფითი გავლენა და აქ არის დამატებით
ნეირობიოლოგიური თვალსაზრისი არის მითითებული, გამახვილებული არის სხვადასხვა ნეიროქიმიურ და ენდოკრინულ სისტემებზე, მათ აქტივობაზე და ისრებით არის ზემოთ მიმართული ისრები მიუთითებს მათ ამა თუ იმ ნივთიერების მატებას ორგანიზმში, ხოლო ქვემოთ მიმართული ისრები კი კლებას მიუთითებს, მაგალითად დოფამინი და ოპიოიდები, გლიკოკორტიკოიდები მატება აღინიშნება ამ ეტაპზე, ხოლო შემდგომში აკვეთის პერიოდში უკვე კლება აღინიშნება. ადიქცია ფსიქოდინამიკური თვალსაზრისით, ადიქციის ფსიქოდინამიკური თვალსაზრისი კარგად ინტეგრირდება ადიქციის ნეირობიოლოგიასთან, რომელიც მოწოდებული არის ხანძთიანის და თანამშრომლების მიერ. ყურადღება გამახვილებული არის იმ ფაქტორებზე, რომლებიც განაპირობებენ ადიქციისადმი მოწყვლადობას. აღნიშნული თვალსაზრისი ღრმად არის დამკვიდრებული კლინიკურ პრაქტიკაში და ფსიქოდინამიკური კონცეფციები ჩამოყალიბდა სუბსტანციების გამოყენებასთან დაკავშირებულ დარღვევებზე არსებულ თანამედროვე მოსაზრებებს. ამ მიდგომაში ყურადღება გამახვილებული არის განვითარების პრობლემებზე, ემოციური სფეროს დარღვევებზე, სტრუქტურულ ეგოს ფაქტორებზე, პიროვნულ თავისებურებებზე. მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ, რომ ეს თანამედროვე თვალსაზრისი ეწინააღმდეგება კლასიკურ, მაგრამ მწირ ფსიქოანალიზურ ლიტერატურას, რომელშიც გამახვილებული არის ყურადღება წამლებთან დაკავშირებულ სიამოვნებაზე და წამლის გამოყენების რეგრესიულ ასპექტებზე. მოხდა ორი კრიტიკული მნიშვნელობის მქონე შემადგენლის დარღვეული ემოციებისა და დარღვეული ზრუნვის საკუთარ თავზე და ორი ურთიერთქმედის შემადგენლის დარღვეული თვითშეფასება და დარღვეული ურთიერთობების იდენტიფიცირება, რის შედეგადაც ჩამოყალიბდა თანამედროვე თვითმკურნალობის ჰიპოთეზა, რომლის თანახმად ვარაუდობენ, რომ წამლის მოხმარებასთან დაკავშირებული დარღვევების მქონე ინდივიდები მოიხმარენ წამლებს მტკივნეული და უსიამოვნო ემოციების აღმოსაფრთხელად. ამ კონცეფციის თანახმად ადიქტი ინდივიდი განიცდის სუბიექტურ ფიზიკურ ტკივილს და ტანჯვას, რომლებიც შესაძლოა არ ემთხვევა ფსიქიატრიული დიაგნოზისათვის DSM-4-ის კრიტერიუმებს შესაბამისი DSM-4-ის კრიტერიუმების შესაბამის მდგომარეობას. ასეთი სახის თვითმკურნალობა უნდა იყოს წამალ-სპეციფიკური იმ პაციენტებში, რომლებიც შესაძლოა უპირატესობას ანიჭებდნენ იმ წამლების გამოყენებას, რომლებიც შესაბამება მათ მიერ მტკივნეულ ემოციურ მდგომარეობას. ოპიატები შესაძლოა ეფექტური აღმოჩნდეს ძლიერი გაღიზიანებისა და მრისხანების შეგრძნებების ფსიქოპათოლოგიური მდგომარეობის შესამცირებლად. სხვები კი, რომლებიც იტანჯებიან ანჰედონიით, ანერგიით, შეგრძნებების არ ქონით უპირატესობას ანიჭებენ ფსიქოსტიმულანტებს. მათ ნაწილს ახასიათებს ემოციების მოზღვრება, რომლებიც ემოციებისაგან განთავისუფლებისათვის იყენებენ ზომიერი დოზებით ალკოჰოლს ან დეპრესანტებს, იმისათვის რათა შეძლონ ამ მოზღვრებული ემოციების გამოხატვა. ამ ჰიპოთეზის ძირითადი არსი მდგომარეობს იმაში, რომ ყველა კლასის წამალი ასრულებს დისფორიული მდგომარეობისათვის ანტიდოტის ფუნქციას და მოქმედებს ამ ინდივიდებში როგორც ფსიქოლოგიური დეფექტის აღმომფხვრელი. პარადოქსი მდგომარეობს იმაში, რომ ტკივნეული ემოციების თვითმკურნალობისათვის წამლების შერჩევა განაპირობებს იმას, რომ შემდგომში ამ ინდივიდის მთელი ცხოვრება ეძღვნება სწორედ აი ამ წამლებს. ეს ფსიქოდინამიკური მიდგომა კარგად აერთიანებს მზარდი რაოდენობით მონაცემებს თავის ტვინის დარღვეული დაჯილდოებისა და სტრესის სისტემების კრიტიკული მნიშვნელობის შესახებ, რომლებიც მიღებული არის ცხოველური მოდელების გამოყენებით ადიქციის ნეირობიოლოგიურ კვლევებში. თუმცა ნეირობიოლოგიური თვალსაზრისით არსებობს დამატებითი პიროვნული დაზიანებები, რომლებიც შესაძლოა განაპირობებდეს ამ
ასეთ პიროვნულ, ამგვარ პიროვნულ დაზიანებებს, რომლებიც გამოწვეულია წამლების პირდაპირი ეფექტებით, რომლებიც ამკვიდრებს და აყალიბებს ამგვარ პიროვნულ დეფექტებს.